საათიანი საზღვაო გასაგრძელება მსურველობს თუ დაუჩქარეთ გადის ოკეანეში. Hey, სალამი, როგორ ხარ? მოდი ზუსტად 15 წამში აგიხსნის საერთოდ რა ხდება ამ ვიდეოში. მოკლედ ზუსტად 4 წლის უკან ჩემი პირველი დრონი DJI Phantom 3-ით გადავიღე ბათუმის ვიდეო და შევკვირდი ჩემ მაყურებელს, რომ 1 მილიონ ნახვაზე გადავიღებ remakes. ხოდა ხვდები ხო დღეს რა დღეა? როგორც უკვე აღვნიშნე, წინა ვიდეო, რომლის ლინკიც სადღაც აი აქ იქნება, გადავიღე DJI Phantom 3-ით და დღეს უკვე აი ამ ჩიტის ჯერია, ეს არის DJI Inspire 2 X5S კამერის მოკლედ ნამდვილი მონსტრია დრონების ინდუსტრიაში და მოდი ნახოთ რა შეუძლია ამ პატარა რაღაცას. დღეისთვის ეს იყო მოვჭით გადაღებებს, დანარჩენს ხვალ გავაგრძელებთ დილას 6 საათზე მზის ამოსვლის დროს და არ გადართოთ წინ ბევრი საინტერესო ადგილები გველოდება. Hey, გათენდა მეგობრებო, დღე მეორე, სასწაული შუქია და ბათუმი მაყურებს ყოველ ჯერზე. მოკლედ დავიწყოთ.
ზედაპირი მიმართულებით მოვდივარ რა. მოკლედ მეგობრებო, დავასრულეთ გადაღება ბათუმში. ძალიან საინტერესო იყო, რადგან ამ 4 წლის მანძილზე ბევრი რამე შეიცვალა. თქვენ კი ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩემთან ერთად, რომ აფასებთ ამ ვიდეოებს. 1 მილიონი ნახვა ჩემთვის ბევრს ნიშნავს, ესე იგი რაღაცა საინტერესო და ღირებულს ვქნი, ხომ? ეხლა ერთი შვილი მაქვს დავბრუნდე თბილისში, დავიწყო უკვე editing-ი და ეს სილამაზე გაგიზიაროთ თქვენ. მადლობა კიდევ ერთხელ, რომ ხართ ჩემთან ერთად. შევხვდებით მომავალ ეპიზოდში. ასე რომ დროებით.